და მამამ, რომელმაც მომავლინა, თვითონ მოწმობს ჩემზე. არც მისი ხმა მოგისმენიათ ოდესმე და არც მისი ხედი გინახავთ. და მისი სიტყვა თქვენში არ დარჩენილა, რადგან არ გწამთ მისი, ვინც მან მოავლინა. იკვლევთ წერილებს, რადგან გგონიათ, რომ მათში გაქვთ საუკუნო სიცოცხლე და ისინი მოწმობენ ჩემზე. მაგრამ არ გინდათ ჩემთან მოსვლა, რათა სიცოცხლე გქონდეთ. მე არ ვიღებ დიდებას ადამიანთაგან, მაგრამ გიცნობთ თქვენ, რომ თქვენში არ არის ღვთის სიყვარული. მე მოვედი ჩემი მამის სახელით და არ მიგიღიათ, თუ სხვა მოვა თავის სახელით, მას მიიღებთ. როგორ შეგიძლიათ ირწმუნოთ, როცა ერთმანეთს დიდებას იღებთ და დიდებას, რომელიც მოდის მხოლოდ ღმერთისგან, არ ეძებთ. ნუ იფიქრებთ, რომ მე გდებთ მამასთან ბრალს. არის, ვინც გდებთ ბრალს, მოსე, ვისზეც იმედს ამყარებთ. რადგან რომ გწამდეთ მოსეს, ჩემი გეცოდინებოდათ, რადგან მან ჩემზე დაწერა. მაგრამ თუ მის წერილებს არ გწამთ, როგორ ირწმუნებთ ჩემს სიტყვებს?